გამარჯობა, დაგიბრუნდით დაპირებული ვიდეოთი, დიჩესალას არ გავაკეთებ და გადავალ პირდაპირ საქმეზე. ვიყენებ გარნიეს საღებავს 901 ნომერს წითელ შეფუთვაში. როგორც ხედავთ, კადრებშიც ჩანს თუ რა ტექნიკას მიმართავ საღებავის წასმის დროს. ფუნჯით გამომყავს ხაზები, აუცილებლად არათანაბარი რომ გადასვლა იყოს ბუნებრივი ფერიდან ფერში. და ასევე არ ვეხები მუქ ფერს, თუმცა ვცდილობ შეძლების დაგვარად კონკრეტულად გადაყვანის ადგილზე თუ კი სადმე სიყვითლე ან ჟღალი პიგმენტი არის, მას გადავატარო საღებავი, რათა შემდგომში ავიცილო აჭრელება თავიდან. თავდაპირველად ვიღებავ ბოლოებს, ვიჩერებ დაახლოებით 45-50 წუთი და ამასობაში გადავდივარ ძირების შეღებვაზეც. ერთმანეთში ვურევ პრესტიჟის ორ საღებავს, ესენი არის 210 და 212 ნომერი. 210 უფრო მეტი, 212 ნაკლები, იმიტომ რომ 212 საკმაოდ ამუქებს ისედაც თმას. აქაც იგივე ტექნიკით ჯერ ძირებს კარგად უსვამ საღებავს და გადაყვანის დროს არათანაბარი ხაზების შექმნით ვცდილობ გადაყვანა იყოს ბუნებრივთან მიახლოებული. სულ ეს არის ტექნიკა, რაზეც მინდოდა საუბარი. ერთ სიტყვით დავიბანე თავი, ჩამოვიბანე საღებავი, casual ვარცხნილობაც დავიყენე, რომლის ვიდეოც ჩემს არხზე დევს, თუ როგორ ვიყენებ ამ ვარცხნილობას. ეს არის დაახლოებით ბუნებრივი სტილის ვარცხნილობა, უბრალოდ ახლა ახალი დახვეული მაქვს და ცოტათი მკვეთრი არის ხვეულები, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ აქვს გრძელი თმა და სხვა შორის საკმაოდ მძიმეც, დღის განმავლობაში ცოტა ხანში ჩამოსწორდება, სულ ცოტათი და უფრო ბუნებრივი შეხედულების იქნება. ერთ სიტყვით აი ესე დაჭდა ჩვენი ფერი, ძირებში გვაქვს სიმუქე როგორც ხედავთ და ბოლოები რა თქმა უნდა ღია. გადასვლა არ არის მკვეთრი, არის საკმაოდ რბილი, არ არის სიყვითლე, აი ამ ორ ტონში, ყავისფერიდან ასევე არაყვითელ ქერაში გადადის ფერი, ზუსტად ეს არის ჩემი მიზანი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ომბრეს შემთხვევაში მინახავს რომ ფერებს შორის როდესაც არის გადასვლა, შეიძლება თვითონ ბოლოში მიღებული ფერი და ძირი ფერი იყოს კარგი, მაგრამ გადასვლა არის ხოლმე მოჟღალო, მოყვითალო, ჟანგის ფერიდან რაღაცა გაურკვევლობა. ეხლა რაც შეეხება თმის შამპუნსა და ნიღაბს, თუ რას ვიყენებ, მინდა რომ გავწიო რეკომენდაცია თმის მოვლის ხაზს. ეს არის კეიპროს არგანის ხაზი, ეს არის არგანის ზეთის ბაზაზე დამზადებული შამპუნი, მშრალი, დაზიანებული და სიცოცხლეს მოკლებული თმებისთვის. ეს არის დამატენიანებელი შამპუნი, რომელიც მართლაც ატენიანებს ჩემს თმას, არაშრობს მას და დაზიანებულ ღერებს აღადგენს და ასევე ნიღაბი იგივე ხაზის, საკმაოდ მოცულობითი პროდუქტი არის ორივე და საკმაოდ დიდხანს გაყვებათ, აი ამიტომ დაზიანებული მშრალი უსიცოცხლო თმებისთვის ასევე ატენიანებს. ორივე პროდუქტი არის 100 მლ, ანუ 1 ლიტრი, რაც დამეთანხმებით რომ საკმაოდ მოცულობითი არის. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ ეკონომიურიც არის. ძალიან ხშირად ვაზიარებ ხოლმე ამ ინფორმაციას Instagram-ზე, YouTube-ზე მაინც უფრო ესეთ ხშირი კონტაქტი არ მაქვს თქვენთან, სამწუხაროდ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ დროს მოითხოვს. ასე რომ კარგი იქნება რომ გამოვყვეთ Instagram-ზე, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დაალაიქოთ და ასევე კომენტარებში დამიწეროთ თუ რა გსურთ რომ იხილოთ შემდეგ. ახლა კიდე გამშვიდობებით, გისურვებთ წარმატებულ დღეს, წარმატებულ კვირას. დროებით.